მოგესალმებით, როგორ ბრძანდებით? მე და თორნიკეს გვაქვს სიურპრიზი. სიურპრიზი მოიცავს იმას, რომ ქართული ფილმები არსებობს ძალიან ბევრი და ქართული ფილმები გახმოვანებული საინტერესო იქნებოდა რუსულად. ანუ ალბათ გინახავთ რუსულად გახმოვანებული ფილმები. შეგვიძლია რომ დავიწყოთ, თორნიკე? დიახ. Кинокомпания «Ода Brazos Picture». Кинокомпания представляет, правда, кинокомпания, это же женского рода. Кинокомпания или телекомпания? Нет, кинокомпания, это женского рода. Если не так, я убью тебя. Нет, это так. Да. Да. Давай, мы начинаем. О, черт, я в ловушке. რა ქენი გუდუმა ეს? Что ты გუდუდა? თუ მანენა გაიძრე. Вот тебе 10 баксов, Кику, и разденься, давай, давай, давай. არავის საქმეში არ ვერევი მე. Я пас. ჯიბუტი! დაყარე იარაღი და ჩაგვარდი! Джибути, ты в ловушке, выходи с поднятыми руками, это полиция Лос-Анджелеса. Гектор! Гектор! გარეთ და დამტიეთ ჩემს ურიგელასთან მარტო. Убирайтесь вон из моего дома, убирайтесь отсюда. აბადელი დელა, აბადელა ი დელა დელა, აბადელა ი დელა. რუსუდან კარავში ჯები. Русудан, звони 9111. მამა Алло, Тринити, это ты? Это я, Нео, забери меня отсюда. აი მე მე აი მე აქ ვერ დაგნებდები. Я не могу здесь секс. Давай пойдем в отель. Черт, нас подставили, Батро. Давай, пошла вечеринка, мы гуляем, давай, ну давай, давай, давай. Ана бана, ана бана, отец принес нам травку, наш отец самый крутой, он как Чак Норрис. Чак Норрис или Ван Дамм? Нет, Чак Норрис круче. А, Чак Норрис или Ван Дамм? Я сказал, Чак Норрис круче, чем Ван Дамм. Если не так, я убью тебя Это и так, сделаю я вот тебя так. голову Я оторву. сделал вот так. Это редиска. Ван Дамм. Чак Норрис. Джек, это ты? Эй, Джек, это не смешно. Это был Тупак. Тупак или Эминем? Нет, Тупак, это черный человек, а белый Эминем. Если это не так, я сделаю вот тебе, вот, вот, вот. А я вот так тебе делаю. Я убью тебя. Ты не можешь убить меня. Почему? Потому. Я кинокомпания. А я Warner Brothers, я два, а ты один. Вот так. А у меня есть мускули. У меня тоже есть мускули. Я убью тебя. Не надо. Почему? Я жизнь хочу. Вот так. Он жизнь хочу. Остановите автобус, там бомба. Сука. Чувак, как же мне больно! Что с тобой случилось? О, черт, мумия, бегите все! Беги, Форест, беги! სამივე ზემო, ვერ სიმია ზემოთ. სამივე წამი ზემოთ. ვერ სიმია ზემოთ.. ეთერშია გადაცემა თქვენი შოუ. მოგესალმებით. ეს არის გადაცემა, სადაც ერთ-ერთ წამყვანის სილამაზეზე ზრუნავს სპეციალური წარმომადგენელი საქართველოში, იტალიელი პაულო მალდინი. ეს არის გადაცემა, სადაც ერთ-ერთ წამყვანის ჩაცმულობაზე ზრუნავს გლდანის საშაურმესთან არსებული სალონი დარაჯი. მინისცენები. მინისცენა დედა-შვილი ნახალოგაში. მოდი ძედა პატარა გამოიქეცი, გამოიქეცი, უიმე შენ გინაჭარი, მიდი გაიქეცი იქით, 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 იქით. გამოიქეცი, გამოიქეცი. უიმე რა საყვარელი. წრეზე დატრიალდი ესე, წრეზე დატრიალდი. უიმე დედაგენა, ვაიმე, ვაიმე, ვინ არის დატრიალდი ესე. მიდი ბურთს დაარტყი, ესე ფეხი დაარტყი. ოხ, ოხ, მოდი, მოდი გამოიქეცი, უიმე გენაცვალე. მიდი იქით წადი, იქით, იქით, გაიქეცი, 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 ხო. მიდი. ბიძიასთან მიდი, ბიძიასთან, ბიძიასთან მიდი. ჩაეხუტე, ჩაეხუტე ბიძიას, ჩაეხუტე, მიდი, ჩაეხუტე. ეს ხელები მოუქნიე, მოუქნიე. მოდი ახლა ჩემთან, მოდი, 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 მოდი. ო, ყოჩაღ, ყოჩაღ, ყოჩაღ. აი დეიქასო ის უკეთია, ოქროს საათი, მიდი, მიდი იმასთან გაიქეცი. ინდური უძინართა მზე. შემიკვარდე გურჯისტანი მოვიქრონი მთელისტანი ჯარი ჩემი ჯარი ჯარი. ასეთი რამ მხოლოდ საქართველოში შეიძლება მოხდეს. გოგონი დალევ რამეს? დავლევ. კარგი. ვისკი თუ შეიძლება. აი ეს ვისკი? დავლევ რამეს კიდე? კი, დავლევ. ხო? 100 გრამი გამოსვლა. რა არის ესა? ჩვენი არის სასმელი. მაგარია. კიდევ დალევ რამე? დავლევ, აბა რა. Apple ჯეკ თუ შეიძლება. მაგარია. დალევ რამეს კიდე? რო, კი, დალევ რა. 200 გრამი დამისვე რა ჭიქაში. აი ეს რა არის? აუ მაგარია, დალიე. ო, დალევ რამე? 300 გრამი დამისხი კიდე, ხო? არ გადმოაქვს, არ გადმოაქვს. გიურშ ნაშა აქვს დედა გავედი რამე რა. შემდეგ ნომერს გამოაცხადებ. გიორგი. რა არის? რა არის რა გაცვია, როგორ დადიხარ? არ გცხვენია? ვერ მაცვია, შესანიშნავი რაღაცები მაცვია. კარგია, შესანიშნავი. ფეხზე ნაღდი ჩინურები, ნაღდი თურქულები და ნაღდი აღმოსავლურები. რა გინდა? რა არ შეიძლება? იცი რას გეტყვი? რა უნდა მითხრა? მე მხოლოდ იმისგან მივიღებ შენიშვნას, ვინამაც გამზარდა. ნიჭიერის ერთ-ერთი მონაწილე, ოხუნჯ ბოიზი თქვენ შოუში. თოხუნჯ ბოის. რატო გვქვია თოხუნჯ ბოის? ნუ, ეს სხვათა შორის ძალიან კარგი სახელია, ოხუნჯ ბოის. გათვლილია როგორც ძველ თაობაზე, ასევე ახალ თაობაზე ოხუნჯები, ეს ძველებისთვის გასაგები რომ ყოფილიყო და ბოის ახალი თაობისთვის. ანუ ერთგვარი სინთეზია რა. აა, ხო, გასაგებია, სინთეზი ოხუნჯ ბოის, ანუ ოხუნჯი არის ძველი თაობისთვის, ხო? მაგრამ ოხუნჯი არის იმდენად ძველი თაობისთვის, რომ ანუ ჯასტინ ბიბერმაც და ფარნაოზმაც რო უყუროს ჩვენ შემოქმედებას. დაახლოებით ესე, ხო? არა, ეს სინთეზი საერთოდ საინტერესო იქნებოდა. კარგად მოგიფიქრებიათ სწორად. მაგალითად, ამირ სპასალარი სურა მელაშვილი. ესე რო ჟღერს, ან ქაჯეთის ციხეში გამოკეტილი ბაია გიორგაძე. საინტერესო იქნებოდა, ხო? როგორ შეიკრიბეთ? ჩვენ მანსანკანის წევრები ვართ და რა ვიცი, გადავწყვიტეთ ერთი გუნდის წევრები ვიყავით და გადავწყვიტეთ, რომ გამოსულიყავით ნიჭიერს და ბედი გვეცადა. ხო, ანუ ნიჭიერს მე უყურე და საერთოდ უყურებ ხოლმე ბევრი ნიჭიერი გამოდის იქ და ანუ მეც, ანუ თქვენი იუმორით აღტაცებული დავრჩი, საინტერესო იყო. მაგრამ არის კიდევ ერთი რამ, ჩვენ მანსანკანელები კი ვართ, მაგრამ ჩემი წარმოშობის ისტორია არის განსაკუთრებით საინტერესო. ანუ მოგიყვებით ახლა, მე დავიბადე სამტრედიაში. ვიზრდებოდი რუსეთში, შემდეგ დავბრუნდი ისევ სამტრედიაში, იურიდიულად ვარ გაფორმებული როგორც სოხუმელი და გვარი მაქვს არღვლიანი და ხანდახან მეგრული კილოც მაქვს და მეძახიან სვანს, ანუ ძალიან გაუგებარი რაღაცა. ყოველ ხუთშაბათს საღამოს 10 საათზე ჩვენ ვემზადებით თქვენთან შესახვედრად. არა, საინტერესოა. ხო, არ მოგწონს ჩემი ფეხსაცმელი. ეხლა რაღაცას იღადავ, იმიტომ. საღადავად კი არ მოსულა ხო? რა? არა, არა, ყეფავს? მშიერი რა, ანუ ფეხსაცმელი არის, გამეხა და მიმყავს გადაცემა, არ შეიძლება? აა, მე მქონდა ფეხსაცმელი, მშიერი იყო ეგრე რომ. ის ქონდა და მერე ვაჭამე. აჭამე შენ ეხლა ნაჭამია ესა? რა იცი აბა. ნაჭამია? ნაჭამი იქნება, ეგ ნაჭამი მოიცა. ეს ხუმრობა შენ თვითონ მოიფიქრე? მოიცა, მოიცა. აა. დაიწყე და დამიტოვე მერე. კარგი, ეხლა რომ შეჯდეს. ერთხელ ხო უნდა გასიჯოს კაცო ყველაფერი. ან ნაჭამი იყო თუ არა გაინტერესებდა და მერე მიეცი სიგარეტი? ხო, ანუ არა, სიგარეტს სხვა რამის მერეც ეწევიან ხოლმე. რა, მეორეს არაფერი არ ეტყობა და. კარგია. აი, რა მაინტერესებს, ანუ ქუჩაში გცნობენ ალბათ უკვე ეხლა და მან რა გამოხმაურება მოყვა, ვთქვათ. მე მიცნეს ერთხელ ქუჩაში მივდივარ და ერთი მეძახის რა. ძმაკაც, ძმაკაც. გავიხედე და მე მეთქი და ხო, ძმაკაც, მოდი, მივედი და ესე რა ასაკის ადამიანი იყო ეგ? ერთი მამაჩემის ტოლი იქნებოდა ერთი. ო, მამაჩემის ტოლი იყო და უკვე ესე გიშვებოდა ხო? ხო, და მე ბრალი იყო, რაც ჩამეხუტა. გიყურეთო და დაგიმესიჯეო რაღაცეები. არ და ზარები არის. არა, საინტერესოა რომ ან ხართ ახალგაზრდები, აკეთებთ იუმორს, იმიტომ რომ მეც ახალგაზრდა ვარ, თქვენსავით. და რა ვიცი, წარმატებებს გისურვებთ რა, რამე კიდე ხო არ გვახსენდა რამე, ანუ ამასთან დაკავშირებით, რომ უკვე ცნობადები გახდით და რაღაც, აი შენ ხო არ გაქვს რამე ისტორია? მე არ მაქვს. რატო? ხაშურელ კაცს რა ისტორია უნდა გქონდეს მაინც რო ხვდები. ხაშურიდან ხარ ესე იგი. მადენი ხაშური. სხვათა შორის ჩვენს ვიდეოს მოყვა გამოხმაურება რა, კომენტარები იყო, კითხულობდით და იქ ეწერა ლევან ფარჯიკია და ესეთი კომენტარი. ძალიან მაბრაზებთ. მე მივწერე მერე შენიშვნას იმისგან მივიღებ, ვინ ამაც დაგვთაგა. ანუ თქვენ თვლით, რომ ნიჭიერში რო გამოხვედით, თქვენთვის გაამართლა და კარგი იყო, ხო? კი, კი. ტაში მოყვა მაგაზე. ხო. კარგი, ანუ მოდი აბა ვნახოთ თქვენი შემოქმედება, მე აქ ვიქნები არსად არ წავალ და მივესალმოთ ახალგაზრდა იუმორისტთა ჯგუფი ოხუნჯ ბოიზი. ჩვენი გუნდი წინა გამოსვლის შემდეგ ძალიან შეიცვალა. ჩვენ სტუმრად თქვენ შოუში მოვედით. გაინტერესებთ რას წარმოგიდგენთ? ამისთვის თქვენ ჯობია კითხვები დაგვისვათ და ჩვენ გიპასუხოთ. კი მაგრამ რანაირად ლაპარაკობ, ხალხი არის აქ. მე შენიშვნას მხოლოდ იმისგან მივიღებ, ვინ ამაც გამზარდა. და მოდი ეხლა თუ შეიძლება ბევრი ლაპარაკის გარეშე დავიწყოთ ჩვენი გამოსვლა. სადაა კონცერტმეისტერი? გიორგი. მე პატარა ვარ, როგორ ვარ, მაგრამ მდგრადად ვდგავარ სცენაზე. და დროს ჩემი მინისტრობა, მე ხომ პატარა ვარ, პატარა ვარ, პატარა, პატარა ვარ ყველაზე. კაი. ბიჭებო, აბა ნახევარფინალის შემდეგ რა შეიცვალა? მე აზიდვების გაკეთება ვისწავლე. აზიდვების გაკეთება ისწავლე შენ? კი. მიდი აბა. 1 2 3 4 5. რა გნებავთ? მეც მაქვს მომზადებული რაღაც. არ არის პრობლემა, მოდი გააკეთე. აქ? მოდი გააკეთე, ხო? ვერ გავაკეთე. როგორ ვერ გააკეთე? ბარემ გამოხვედი და მოდი გააკეთე. ცეკვა მაქვს მომზადებული, ვერ გავაკეთე. მერე მოდი იცეკვა, რა პრობლემაა ხალხი? მცხენია. რისი გცხენია ამხელა კაცი რა? აი, მუსიკა გამორთეთ რა მუსიკა. კლოქს ნონა ჩემი მუსიკა გამორთეთ. რა არის ეს? ბატონო ლევან, ძალიან დიდი ბოდიში. თქვენ თუ ეს ცეკვა არ მოგწონთ, მაშინ თქვენი ცეკვეთ. მაგალითად ჩალახო. მე შალახოს მხოლოდ მაშინ ვიცეკვებ, როდესაც დაბადა, დუბადა, დაბადა. ეხლა მე თქვენ განახებთ ეხლა რა არის ნამდვილი ცეკვა და ნამდვილი სიმღერა. სადაა კონცერტმეისტერი? Стюардесса по имени Жанна обожаемо пережила. კარგით, ისე წინა გამოსვლის შემდეგ მე ჩემი თუთიყუშის პაროდია უფრო დავხვეწე. ყოჩაღ, მოდი აბა ვცადოთ ეხა. კარგი. კარგი, მოდი აბა თქვი თქვენი შოუ. თქვენი შოუ. ყოჩაღ, აბა თქვი სალიტა. სალიტა. ყოჩაღ, რა მაგარი ხარ? აბა თქვი აფციაური. ღიპუცა. ღიპუცა არა ბიჭო, აფციაური. ღიპუცა. აფციაური. ღიპუცა, ღიპუცა, აფციაური, ღიპუცა, ღიპუცა, ეს რა არის ეს როგორ ელაპარაკებით ჩვენს პატივცემულ გიორგი აფციაგურს? როგორ ელაპარაკებით? შენიშვნას იმისგან მივიღებ, ვინ ამაც გამზარდა. კი ბატონო. კარგით. აქ მე რაღაც უნდა მეთქვა, მაგრამ დამავიწყდა. თუ შეიძლება შემახსენეთ. კარგით. ვიცი დანა, ვიცი დანა, დანი უფედანა, იცი დანა. რა არის ეს? რა გაცინებთ? რა არის ეს? თქვენი გაზრდილია რომ დასცინით. ამას მხოლოდ ის დასცინებს, ვინ ამაც გაზარდა. კიდე იცინეს უკუნე. რა გაცინებს შენ? რა გაცინებს? იცინის ის, ვის მხოლოდ, ვისაც უხდება. რა გაცინებთ? ნუ იცინით. და ჩვენი გამოსვლის ბოლოს ჩვენ გვინდა წარმოგიდგინოთ მუსიკალური ნომერი. თქვენი შოუ. თქვენ ძალიან ჯობია დედამიწა გააჩეროთ და ჩახვიდეთ. შენ ჯობია ამის განათლება მიიღოთ. თქვენ ჯობია თავბრუ არ დამახვიოთ. თქვენ ჯობია თქვენ ჯობია. არის ეს? შენ ჯობია გაჩერდე და მე თქვენი შოუ. ვინამაც გამზარდა. ესა წავიღო, ესა წავიღო. გაში. მაშ ასე ქალბატონებო და ბატონებო, ჩვენი გამოსვლა დასასრულს მიუახლოვდა და ტრადიციულად დავრეკავ. ტაკ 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 ტაკ. ალო, აფციკ, შენ ხარ? ხო, თქვენ შოუში ვარ. რას ვერ მხედავ, კაცო, თქვენ შოუში ვარ. რომელია და აი ერთი ლამაზი გოგო რო არის წამყვანი და მეორეს მუცელზე ის რომ აქვს სახელმწიფო. ხო, ავტონომიებად იყო ადრე დაყოფილი. და ეხა გაერთიანდა და ერთი დიდი სახელმწიფო არის. ხო. ნუ კაი, რაზე გირეკავ ეხა, მოვედით, ვიყავით, ძალიან მოგვეწონა და შემდეგზე დაგირეკავთ რა. აი. ავედით ბიჭები! არ გახვიდეთ, არ გახვიდეთ. მადლობა, ხელს გართმე მიკროფონს ნუ მაწვი. ხო, ანუ სანამ მეორედ ჩამოგართვევთ ხელს, ესეც საინტერესო რაღაც მოქვს. ანუ თქვენთვის გვაქვს რაღაც სიურპრიზი. ანუ თქვენ შოუში შემოქმედები ჯგუფი ვინც მუშაობს, სულ ყველა ვართ ახალგაზრდები. თქვენც ხართ ახალგაზრდები, როგორ ახარ? ახალგაზრდები ხართ, საინტერესოდ ხუმრობთ და მე მინდა რომ ჩვენი გუნდის წევრები გახდეთ. სალიტა, აბა მაინტერესებს შენი მეხსიერება უნდა შევამოწმო. კარგი, გისმენ. აბა, როდის მოხდა ვარდების რევოლუცია? ვარდების რევოლუცია 2003 წელს. 2003 წელს, ყოჩაღ. აბა, იტალია როდის გახდა მსოფლიო ჩემპიონი ბოლოს? იტალია 2006 წელს. ყოჩაღ, ყოჩაღ. აბა, მითხარი, რა მოხდა შენთვის ძალიან მნიშვნელოვანი 1995 წელს? 1995 წელს. 1995 წელს მოხდა ისეთი რამ, რაც ძალიან კარგი არის შენთვის და ჩვენთვის არა მგონია, მაგრამ შენთვის. არ მახსოვს გიორგი რა. რა მოხდა სალომე და ოფიციალურად დაინიშნა საჩხერე თბილისის ხაზი სამარშრუტო ტაქსებში, რომელსაც შენ ჩამოყევი აქ და არ გვასვენ. რა მოხდა ამ გოგოში? ოფიციალურად დაინიშნა 95-ში სამარშრუტო ტაქსები. საფეხბურთო გუნდების გულშემატკივრების გამოდი, შენ აქ, მოდი. გულშემატკივარი ვარ საქართველოს ნაკრების. უკვე გადავლახე დიდი შიში უდრების. შეგვიყვარდა ვარჯიში, ვეღარ გვაცდენს ბალიში, თუ არ გაგვისწორდება, ბოთლი არცაც მოხდება. 81 წლის მაისი, ტკბილად მოგვაგონდება.. ვიყავ ცოლები. იტალიის ნაკრების გამგონს ნალაკ ბიჭები, ერთი ქული ექნებათ რა საკუთარი ბინები. დე როსი, ბუფონი, ბაკატი, სასწრაფო დახმარება. რა თუ ვერ მოიგებენ, საჯი დაეხმარება. გაგიმართლათ რომ არ ვთამაშობთ ევროპას, თორემ ნახავდით ბურთთან ურთიერთობას. პასი 1 2 3 ბურთი უკვე კართან არის, მერე ისევ თავიდან ბრაზილია გაიტანს. 5-0-ს ვიგებთ, სამბას ცეკვა წავიდა. Rio de Janeiro, Rio de Janeiro, Brasilia ზერადე, თუ გინდა იხეირო, რონალდო, რივალდო, კარლოსი, ბოლოს და ბოლოს მერვე არის ოცნებო ჩვენთან, ვერ ეღირსებით პელებს. დიდი რუსეთის პატარა ნაკრები ვართ. ესპანეთის ნაკრებზე ნაკლები რითა ვართ. მერე რა თუ დავლიეთ, ერთმანეთს დავერიეთ, ჩვენ არასდროს შევარცხვენთ სტალინებს და ბერიებს. ქართველებისკენ რა დგანან ჩვენი ცოლები და იქ კიდე მოეშვი. ჩვენ გავიკიდოთ გოლები, გოლს როგორ ვერ დავიკიდებ, ჩვენ გვყიდია ცოლები. არშავინი, პავლიჩენკო, ძაგოევი, ახმელიაზე არიან ევროპიდან გავარდით, პოდგამ სულ გადაგვრიან. რო არ შემოგვიერთე ბურთის ცხოვრობ ყოველდღე, მეც მინდა შემოგიერთეთ. ქალბატონებო და ბატონებო, ახლა ვნახავთ რუბრიკას, რომელიც ბათუმი არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და რა თქმა უნდა ბათუმი ყოველთვის იქნება სინგაპურზე. რომელიც ძალიან საინტერესოა, ძალიან სახალისოა. ანაკლია არის ძალიან მნიშვნელოვანი ხო? ანაკლია რომ მნიშვნელოვანია, ესეთ ჩვენ ქვეყანაში არ არსებობს ანაკლია რომ მნიშვნელოვანია. მოკლედ, მოდით ყველამ ერთად ვნახოთ. საფრანგეთში რო ჩამოვედი პირველად, ეხა ჟღონტოფ ლოვიოტოფ საფრანგეთის პრეზიდენტი და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ქალბატონებო და ბატონებო, თქვენი მიშა თქვენ შოუში. მოგესალმებით, მე დღეს ვიმყოფები ანაკლიის პატრიოტთა ბანაკში, სადაც უნდა მოვიდეს საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. დიახ, მიხეილ სააკაშვილი მოვა აქ და გაესაუბრება პატრიოტებს. აი მე ვხედავ რომ ის უკვე აქ არის. გამარჯობათ ბატონო მიხეილ. როგორ ხარ? კარგად, მადლობთ. რატომ გადაწყვიტეთ დღეს აქ მოსვლა ბანაკში? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, იმიტომ რომ საქართველოში რო არსებობს ესეთი ბანაკები, ახალგაზრდები არიან ერთად, ახალგაზრდები არიან ძლიერად და არაფერს არ ეშინიათ. რის უნდა შეეშინათ ახლა, მაგრამ პრინციპში არაფერს არ ეშინია, ხო? ხო ეგრე ხო? კი, წავიდეთ, ვნახოთ პატრიოტები. როგორ ხარ? როგორ ხარ? როგორ და მიშა! მიშა! როგორ დავდები? როგორ ბრძანდებით? ხო ხარ კარგად? კმაყოფილი ხარ? ანუ მდივი ქანია ხო პატრიოტთა ბანაკში? რამდენი დღეა? 4 დღე ხო დაახლოებით? ან უკვე ერთობით ხოლმე თუ რას აკეთებ? 1100 გვარი გადამსაფავ. 1100 გვარი გადამსაფავ, კარგი. შენ რას აკეთებ ხოლმე? ძალიან კარგად ვერთობით, ისვენებთ და კარგად ვერთობით ძალიან. რას აკეთებ ხოლმე ვითი ერთობით? ყველაფერი, ანუ სპორტული ღონისძიებები, კვება, დატვირთვა, ყველაფერი არის კარგი ძალიან. სპორტული ღონისძიებები. შენ რა ერთობი ხო ეს სპორტული? კაი, წავიდეთ იქ მივმართლა. მოგწონს პატრიოტთა ბანაკი? ძალიან მაგარია. ანუ რამდენი ქალი აქ ხარ დაახლოებით? დაახლოებით დღეს არის მეოთხე დღე. მეოთხე დღეა? და ანუ ერთობით ხოლმე და რაღაცებს აკეთებთ, ხო? მოგწონთ აქაურობა? ან ჩვენ ეხლა რეალურად შეგვქმენით ეს ყველაფერი გავაკეთებთ თქვენთვის. იმიტომ რომ კაი პონტებია? კი! დისკოტეკა არის ხოლმე? აი ის არის ხოლმე? ტან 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 ტან. პატრიოტებს გაუმარ? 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 ჩვენ დავიჭერთ ზღვაში ღორ? ღორ? ჩვენ შევჭამთ ჯონს? ჯონ? ჯონ? ძალიან კარგი. ეხლა მე მინდა რომ ერთად შევასრულოთ საქართველოს ჰიმნი. შეგვიძლია? კი! დავიწყოთ, აბა. მე ძალიან დიდი გზა გამოვიარე, სანამ თქვენთან ჩამოვიდოდი. შალვა ნათელაშვილი გაჩუმდეს. ძალიან დიდი გზა გამოვიარე, სანამ თქვენამდე ჩამოვიდოდი. მე თქვა, სანამ თქვენამდე მოვედი. ო როგორ გადავიღალე. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. მინდა გითხრათ, რომ ჩემი წინამორბედი საერთოდ არ ჩამოდიოდა პატრიოტთა ბანაკებში. ჯერ ერთი რომ არ არსებობდა პატრიოტთა ბანაკები. და მეორე, იმიტომ რომ ცხელ ქვიშაზე გავლის ეშინოდა, ეწევა. მაგრამ მე შემიძლია ძალიან დიდი ხანი ჩამოვიდე და ვიარო ცხელ ქვიშაზე, იმიტომ რომ ფეხები არ მეწვია. გარდა ამისა, მინდა გითხრათ, რომ ასეთი ზღვა არსად არ არის. როგორც ანაგლიაშია, არსად არ არის ასეთი მთა. ასევე არსად არ არიან კოღოები, რომლებიც ესეთ კბილად კბენენ. მე არ მინახავს არსად, რომ კოღო ესეთ კბილად მოგეპაროს, ჩუმად ესე წყნარად გიკბინოს და თან ბზუილიც უნიკალური ბზუილია და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის. და რა კოღო არის რაღაცა. მე მინდა თითოეულ პატრიოტს აი ესეთი მისალმებით მივესალმო. მართლაც მნიშვნელოვანია ეს ჩვენთვის. და მე მინდა ხედავდნენ აქ მთელი მსოფლიოც მინდა აი მეორე ხელსაც ავწერ ხა. მართლა კარგია. მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი ტურისტი ჩამოვა საქართველოში. პატრიოტებო, მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი ტურისტი იქნება საქართველოში და მიეჩვიეთ ინგლისური ენის სწავლას. ტურისტს თუ დაინახავთ? ტურისტს თუ დაინახავთ, უთხარით, რომ this is აჭარა. ასევე უთხარით, რომ this is ქუთაისი. ხაშურზე უთხარით, რომ I don't have taste. მე მინდა აქედან ხაშურსაც მივესალმო და გაუმარჯოს. პატრიოტებო, მე მინდა გაგაცნოთ ეს პიროვნება. ეს არის მარჯანიშვილის თეატრის მსახიობი, რომელიც ტურისტს თამაშობს. და მე მინდა ჩვენი მისალმებით მივესალმოთ ესე. პატრიოტებო, დღეს აქედან რამდენიმე კილომეტრში დგანან რუსები. და გვიყურებენ ეხლა რას გავაკეთებთ და როგორ მოვიმოქმედებთ. ერთხელაც იქნება თუ წვიტე მავაშიგერი. მეორე აღარ მოვუდებარ. მე გავიგე რომ თქვენ ძალიან გიჭირთ დილით ადგომა. ამიტომ მივიღე გადაწყვეტილება, რომ დილით ადრე აქ იწივლებს და იკივლებს ეკა ბესელია. შუა დღისას აქ იქნებიან ლეიბორისტები, გართობა რო არ მოგაკლდეთ. და პატრიოტებს საღამოს სიავნანას უმღერებს ბატონი დავით აკუბალია. წავიდეთ ხო გამარჯვებისკენ, ხო? და წავიდეთ გამარჯვებისკენ. არსიკ! მოდი აქ, ბიჭო. რა? მოდი აქ. არა, მოსული ვარ, მაგრამ რანაირად საუბრობ. ჩემთვის გასაკვირი ეს არის. როგორც მინდა ისე ვისაუბრებ, გაიგე? ვერ ვხვდები შენ საუბრის ტონს. არავითარი სალიტა. დღეიდან დამიძახებ ჟისტოკას. ესე გადავწყვიტე და ესე იქნება, ბიჭო, გაიგე? ანუ ბოდიშით ქალბატონო ჟისტოკა. გადი ეხა აქედან. აბა დავაი ეხა აქედან. ჩვენ რაღაც მიყურებთ, ბიჭო. გადაგით და ამას უყურეთ რა. სიტუაცია ციხეში. აუ მაგარი მოწყენილობა რა. არ ჩააწყო. ფლეშ როიალი თუ რაღაცა და ეგაა რა მოვიგე. რა როგორც არის, რა ვიცი როგორც არის რა. მე ცოტა ბევრი კარტი მიჭირავს ხო თქვენზე? ვიხუმრე. ამას შეხედე. აუ რა გავაკეთოთ რა. მარტი ვითამაშოთ ცუდად რა. მოდი კიდე ერთი ხელი ვითამაშოთ. მიდი. ფურტი რა. ფურტი არა, ფურთი ბიჭო რა. აუ რა ვიბნევი მაგ დროს ხო ხარ ფურტი დურაკა და რა. ორიას დაგიწევ დაგვსვამ. საღო საღო. იმას რა რას ნახულობ ბიჭო? ვა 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 ვა. ვიღაცა ახალი მოყავს? ვა. ახალი გაიჩითა. აა ნავიჩო, ხო აზე ხარ? გეშკენ, ნავიჩო, ხო პაროსკი რო ვთქვა რა. ამატეული თუ როგორ. მოიცი აბა ერთი. რაზე დაგიჭირეს მა? პოლიციელმა მითხრა პასპორტი მაჩვენეო და მერე რა ქენა? ცოტა კი შემსხვა, მაგრამ უჩვენე. ეს გადარეულია ვიღაცა რა ცუნცულა ცუნცულა ვეხა ცუნცულა. ხო, ბაზარი არა. შენ რაზე დაგიჭირეს? ბიჭო, ბანკს ძარცვავდით და ვიღაცამ პოლიციაში დარეკა. აი, ეგეთი ისტორიები ვიცი. ერთხელ მეც ვიყავი ბანკში და მძარცველები შემოვარდნენ და კიდე კაი დავრეკე თორე დააყაჩაღებდნენ. ტიპი იმენა ტიპი იმენა მეცენატია ხო აზე ხარ? დარეკა რა მეცენატია. ე ნახეთ ახლა. შენი კლიშკა? აღვირახსნილი ლომი. ბიჭო, რა შაბავია? ბიჭო, გაეცინა, გაეცინა ჰიდროელექტროსადგური უნდა ეთქვა სამჯერ და ამ პეპელა პეპელა. რა პეპელა? არ იცი თამაში შენ? ზოოპარკში კი არ ვართ, რა პეპელა? პეპელა. არ არ. ბიჭო, ეს მაგარი არის ფიჩას. მიდი რა. ერთი ისა მაქვს რა. ერთი წუთი. მიდი, აცა. ორი იყო სადროშკა. აი ბიჭო, მაჩვენებინეთ. ბეჭკე, relax ძმაო. შენ მოიტან 200 დოლარს, საიდანაც გინდა. თორემ გაგაქრობ. რა რას მიზავ? გაგაქრობ. ჯადოქარი ხარ? აუ რა მაგარია, ფოკუსნიკთან ერთად ვარ ციხეში, სრული პროგრამა გაქვს, შეგიძლია ჟონგლიორობა. რა სრული პროგრამა? რა ბიჭო მოშორდი. ბიჭო, ერთი წამით მოიწი აბა ცუნცულ რაღაც შეკითხვა მაქვს გამიჩნდა ხო ასე ხარ შეკითხვა ორი თვე არ გამჩენია და გამიჩნდა. მომისმინე? გაგიზარდოს, ძმაო, გაგიზარდოს. შენ ვაფშე კაი ბიჭობა გირჩევნია თუ მარცხვის ტორტი? აა ეგ ვიცი რომელიც არის, თუ კაი ბიჭობა ლაიქი, თუ ტორტი შიარი მე დავაშიარებდი, იმიტომ რომ ტორტი უფრო მიყვარს. ე დისტანცია ბიჭო. იზია ვინე კილომეტრებში დადექი რა ძმა. შენ ციხეში პირველად ხარ? არა, აქამდედაც ვარ ნამყოფი. ვა, სად? სურამის ციხეში, გორის ციხეში. ყველგან აუ, ეგ გიზია, არა, რა, არა. იცი აქ არ მინდა მე სამეცადინო მაქვს და უნდა წავიდი აქედან. აქედან წასვლა ყველას გვინდა ძმა, მაგრამ ვით დაუტოვოთ აქაურო. მე სანამ შემოვიდოდი ტანზე დავიხატე გაქცევის. არ ეშვები და გაქცევის გეგმა არის. შეხედე გული და მზე დავიხატე. ჩიტი გალობს დელი. იცი ხო ეგ ჯიძო. მე ვარ ერთი. ხო არ გავაფერადო. აუ კიდე რა ქვია? კოზირი მყავს და კოზირზე გამახსენე. მოიცი ჩემი ძმა ერთი აქეთ. აბა რა დამიძახე? ჩემი ძმა! აი ბეშქენ დილე. რა დაშვილები ხარ რა? ბეშქენ ძალიან მიყავს ჩემი ძმა! ძმა! ბეშქენ ჯარში წაგიყვანენ დიდი სირთე აღარ ხარ. ჯუნგლებში ვიდებოდი რა ძმა, მაუგლი ვარ. მაუგლი ეგრე შვება ხო? მაუგლი ეგრე შვება ხო? ტიპი იმენა რილექს, ბეშქენ რილექს ძმა. შენ რამ პატრონი არ აქვს. ბიჭო მომისმენ ერთი წამი, ეხლა მე მაბაზრეთ რა. ბეშქენ მაბაზრეთ რა. ყავს პატრონი, მაგრამ ვერავის ვერ დაურეკე. ხო იცი, ერთი ზარის უფლება არ გამოიყენე? ერთი ზარის უფლებაც გამოვიყენე და დუმილის უფლებაც. ვაუ, ვაუ. მაბაზრეთ რა, ხო შეიძლება ძმა. მიდი, არა. წამე ძმაო, ალალი იყოს ძმაო. მაგარია! მომისმინე ჩემი ძმა. ჩვენ ვაფშე კაი ბიჭობს პატივს ვცემთ და ვაფასებთ რა და შენ კაი ბიჭობს პატივს ცემ? მე უფრო კაი გოგოები მევასება. მაგრამ არა უშავს 21 საუკუნეა შენ ბიჭები გევასება მე გოგოებს მე რატო რა სიტყვებია? ჰუმორი ამას ბიჭო. რაღაცია მართლა. მოიცა. აქეთ გადმოდი, არ აირიო ბიჭო. მომისადი, აქ საიდან ე? ერთი წამი. მოგვენატრე და ტაქსი მძღოლით დავაყაჩაღეთ. ორ უცხოზე მოგვერიდა და ჯიმშერის მამა დავაყაჩაღეთ. მართლა? კი, ნუ ამოვარცხი, კბილებში გატარა. ბეშქენ, ანუ არ გადმოგედოს ბიჭო სათვალეობა. მოიცა, ბიჭო, ერთი წამი, ესენი ვინები შემოუშვეს? მე მგონი გვიჩალიჩებენ, ესენი გვიჩალიჩებენ! არა, მოიცა, არ გვიჩალიჩებენ. მე მგონი აბა როცა მეშვებია, ხო? რილექს, ბეშქენ. უთხარი. მომისმინეთ ბიჭო სამივე, აი შენ და შენ. იცი ის თუ რა ბიჭო? ერთი, ორი, სამი. სამივე წვებით ზემოთ ბიჭო. ე, ზემოთ გვეშინია. სამივე წვებით მეთქი ზემო. აი იქ რა. გვეშინია ზემოთ. სამივე წვებით ზემოთ ბიჭო. გვეშინია ზემოთ. მეს მეშინია ზემოთ. რატო ატირე ბიჭო, რატო ატირე? რატო ამიტირე? რატო? აი რა ბეშქენ რა, არ იტირე. რა რა ბეშქენ რა გატირე რა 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 გატირე. ჩემი ძმა ეს გამომართვი რა. თორე ორი მძიმე არის რა. ისე რა მაგარია. აქ თუ ხართ, ეს აღარ დამჭირდება. აი სოსკა დამჩა. ისე რამე ვიტამაშოთ თუ რა ეს რა? რა? ციხის გასაღებია, ჩემები მაინც აქ არიან და. როგორ ხარ შენ? რა თქვი ძმა? ციხის გასაღებია, ბრატუხა. ციხის გასაღები? ხო. ე რა? გავგაზეთ! გავგაზეთ ბიჭო აქედან. ე, მოიცადე. წამო. ლუდები დავითრიოთ და ვიოლინოზე დავუკრათ. წავიდეთ ხო გამარჯვებისკენ? და წავიდეთ გამარჯვებისკენ. გვაქვს პიურე გვაქვს, მაკარონი გვაქვს ყველით, სუფიც გვაქვს, ხორცი გვაქვს. ყველი გვაქვს. საზაფხულო გვაქვს, აი ძალიან მაგარი. ძროხის ყველია? ძროხის ყველია ჩვენ გამარჯვება ეს არის. ძალიან მნიშვნელოვანი. ჩაი პური. ანუ კარგი ჩაი მე მახსოვს ერთ დროს ავრიე და მე მინდა ვთქვა, რომ ძალიან გემრიელსაჭმელია, პირადად მოდით ეხლა. ძალიან ბევრი გემრიელი რაღაც მზადდება, მე მინდა აღვნიშნო, ძალიან ბევრი გემრიელი რაღაც მივიღეთ. თქვენ მოგწონთ საჭმელი აქ რა ჭამთ? ძალიან გემრიელია. ძალიან გემრიელია, ხო? აი მე მომეწონა ეს რა. ხო, აი გეტყობა. ჩაი. აი ჩაი დავლი უკვე. მოგწონს ხო? კაი. მით ბოლომდე და რატო არ ჭამს შენ რა? ჭამე სასარგებლოა ფლავი. აი ეს მთებში უნდა მოასუფთავო. თუ არ მოასუფთავე ევროკავშირში ვერ შევართ ეგ. ბოლომდე, არავინ არ დატოვოთ. აი მაგდეს ვაჭამ გასუქდები ხა. ის ინვესტორი ჭამს თუ არა? სწორი ეგ არის, აი. უკან. ხო, აი. ხო, იქ არის, ხო? აი, რაც ბევრ რაღაც ქართულ საჭმელებს შეჭამენ ინვესტორები, ჩვენთვის კარგია, უფრო მეტი ფული შემოვა საქართველოში და უფრო კარგი იქნება ქა. რეალურად აქ ეხლა ჩვენს ქვეყანაში არის მზე არის. ზღვა არის. ეხლა მივიღე გადაწყვეტილება, რომ ჩამოვიტანოთ შოკოლადები, ანუ იქნება მზე, ზღვა და შოკოლადები. ეს რაღაც საინტერესო. ესა ქიშმიშია? კი, ქართული ქიშმიშია. ქართული ქიშმიში ადგილობრივი ქიშმიში. აი, დამზადებულია საქართველოში. ეს ფლავი საიდან არის? ეს ფლავი უკვე ნაკავია, მეგრულია. მეგრულია? წარე რატო არ არის? არ დაიმატებ შენ? ისი იმათ ბოლომდე დაამთავრეს? ჯემალი სადაა ჯემალი? ჯემალი იქ არის? ჭამე ბოლომდე ხარ დავინახო. პური მიატანე ხა. აი, ძალიან გემრიელია. აღარ არის პური? წავიდეთ ხა, ხო? აბა თქვენ იცით ეხლა მე შემოვევლი კიდე. არ დაიმთავრებია. კარგად. აბა კარგად ბრძანდებით. კარგად ბიჭო. აბა კარგად დავაფიქრდი და რას გეტყვის გუმანი. შენი აზრით დღეს ვინ არის თქვენი შოუს სტუმარი? იო! რაღაც უნდა დაფიქრება, როცა ვრეპავ თქვენთან. ყველა მტაში დაუკარით. პრინციპია ჩვენთან. როგორ არის? ეს რა არის? ეს ნიშნავს East Coast, ესე იგი აღმოსავლეთ. აჰა. ეს? ეს ნიშნავს West Coast, ესე იგი დასავლეთ. ხო. მეც მაქვს ჩემი ვერსიები. აბა. აქეთ იქ. ეს არის გაღმა გამოღმა. ეგ ყველა რეპერის საყურადღებოდ. ყველა რეპერის საყურადღებოდ, ესე იგი, აი ეს ახალი ტერმინია. ხო, რეპერების საყურადღებოდ გაღმა გამოღმა. ჩემი ექსკლუზივი იქნება, რო იცოდეთ. ხო. როგორ ბრძანდები? როგორ ხარ? უკეთესობა ჯობია, მაგრამ ეხლა კარგად ვარ. შენ ისტი ხარ თუ ვესტი? მე ვესტი. არა, წარმოშობას არ გეკითხები, რეპერობას. რეპერობას პრინციპი ვარ. შავი პრინცი გერქვა, ხო? კი. შავი პრინცი, ანუ ეს იმის გამო შეგარქვეს, რომ ვთქვათ, შავი ტანსაცმელით დადიოდი. ხშირად დავდიოდი შავი ტანსაცმელით და აქედან გამომდინარე. კარგია, რომ ვთქვათ, კლეჩატი ტანსაცმლით არ დადიოდი. კლეჩატი პრინცი იქნებოდა. ხო. ზოლია. რაღაცნაირად ჟღერს კლეჩატი პრინცი, ვთქვათ. ან მოკრი ასფალტის ფერი. შავი ჯობია. შავი მოკრი ასფალტის შავი. არა, მე 90-იანებში გამოჩნდი, ხო? პირველად 90-იანებში მოხდა შენი გამოჩენა და 90-იანებში ხალხმა გამიცნო თორე ისე ადრე რაც. ხო, 90-იან წლებში უფრო ისე აქტიურად. ნუ მაშინ მე როგორც ვიცი თეთრი პრინცი გინდოდა რომ დაგერქო. მინდოდა, მაგრამ ნუ სახელი დაკავებული იყო. ხო, დაკავებული იყო, შევარდნაძეს ერქვა. აი რაღაც ინფორმაცია გავიგე და მაინტერესებს სიმართლეა თუ არა. მუსიკალური 7 წლედი გაქვს ხო დამთავრებული? კი, კლასიკური მუსიკის ფორტეპიანისტი ვარ. აჰა. და თუფაკს უკრავ პიანინოზე? გაკრიტ. გაკრიტ. აჰა. არა, ეხლა პარლამენტი გადმოიტანეს ქუთაისში, როგორც იცი. ხო. შენ ალბათ უფრო თუფაქის სასაფლაო გაგიხარდებოდა, ხო, რომ გადმოეტანე? არა, პარლამენტი არის უკვე, თუფაქის სასაფლაო აი იქნებოდა საფეჩხიაზე. საფეჩხიაზე. აი ეს შენს რეპერობასთან დაკავშირებით ან რაღაც ესეთი რამე კურიოზი ხო არ მომხდარა ან რამე სხვა არ გაიხსენე ვთქვათ. ნუ ბევრი ყოფილა ეგეთი, ძველს გავიხსენე, ძალიან ძველს, სანამ ხალხი გამიცნობდა პირველად რომ ჩამოვედი თბილისში, აი ეგეთი. და ერთ გათბილისელებულ ქუთაისელ გოგოს წავაწყდი აქ თბილისში რა. ეგ რას ნიშნავს გათბილისებულ ქუთაისელ? ანუ უკვე მე ეცვლებათ სიარულის მანერები, საუბარიც, ლიუ აღარ აქვს, უკვე ლ აქვს და რაღაც. და დამპატიჟა სახლში ხო არ წამოხვალო ჩემთან, ძალიან მაგარი მოშივებული ვარ ძალიან და მეთქვი რატომაც არა. ახლა გულში ვფიქრობ რომ რაღაც საჭმელი, სასმელი ცოტას დავისვენებ, თან ახლა ჩამოსული ვარ. წავყევი, სახლში რო შევედით, მგონი მარტოა. ახლა მე რა უთხრა რომ შია მაჭამე საჭმელი და თვითონ მას ყავას ხომ მიირთმეო. კი, როგორ არ მივირთმევ მეთქი. და გავიდე შემომიტანა ხსნადი ყავა, დიდი ასე კრუშკით, ასე რომ ვთქვა. და პატარა ის რა ქვია, პიკნიკი პეჩენიები რო იყო, ხო იცი ეგეთი რაღაც. ანუ ეს ხო. ანუ ის არის ხო რო გამოჩი 90-იან წლებში. აი ეს არა მანამდე უფრო მანამდე. ხო, აბა პიკნიკი როდის იყო? ხო, ნუ უფრო მანამდეც იყო. კი, აი შეტყუპებულ პეჩენიები. ხო, აი. ხო და ერთი წამით რო გავალ და მოვალ შენო არ მოიწყინებოდა სანამ გავიდო და ორ ცალ პეჩენიას მოკიდა ასე ხელი და ჭიქაში ჩააგდო. აუ მეთქი ალბათ ასე უნდა თქვა ეხლა თბილისში პირველად ვარ ჩამოსული და მე ოთხი ჩავაგდე, თან უფრო მშიერი ვარ, უფრო მეტ შევჭანქო რა. შემოდის ცოტა ხანში და ამოაქვს ერთი ცალი პეჩენია და ოძახის მიკი მიკი და ძალს მის. იმის შემდეგ ვერ გაიტან მაგ პეჩენიას და მიკის, ხო? არა, პეჩენია მიყვარს, მაგრამ მიკი მართლა არ მიყვარს. ხო, ანუ რაღაც ესეთი სიურპრიზი გვაქვს მაყურებლისთვის ჩვენ. როგორც ვიცი, პომადასთან ჩაწერე დუეტი, ხო? ჩვენ ჯგუფი პომადა და პრინციპი. პრინციპი. აი, წარმატებები მინდა გისურვო. უღრმესი მადლობა თქვენც ასევე. და მაშ ასე მივესალმოთ ჯგუფი პომადა და პრინციპი. აჰა, yeah, hey, სად ხართ? პიტბული ვერ ვიშოვნე. სამაგიეროდ მე ვარ, მე ისევ აქ ვარ. მოვიტკიბეთ, მეტი სექსი, პომადა და პრინციპი. ყველა სულ, ყველა მოусმინე ჩვენ სიმღერებს სულ, ყველა ჩუ, ყველას მოვუცადე ჩვიან სადა ჩუ, სურს, მიამაყ თქვენთან ყოფნა მსურს, მოусმინოთ ქართულს, არა უთხრათ რუსს. ნი ნი სასასალი და ნანა ნათია მარი. დღეს ჩვენ ვისვენებთ და საქმე არა გვაქვს. ავდები ბრონზის ფეხ შევიღებთ მას. მერე დავრეკავ ჩვენ სამ და ქალს. წავალ შარდენზე და შევაღებ კლუბის გარს. ნუ იგრუზები, დღეს ჩვენ ვერ შეგვაბამ. ეს DJ მგონი კაი ტიპი ჩანს. მაგრამ ჯიბეში კაპიკი ფული არ აქვს. ალბათ მაქსიმუმ შავი ტროიკა ყავს. ეგეთი ბევრი ყავს, მართლაც ბევრი ყავს. პონჩიკი და შაურმა ხელში ამოვიდა. დღეს თქვენი მღერის პრინციპი და ჯგუფი პომადა. აჰა, yeah, პრინციპი და ჯგუფი პომადა. შემღერები მეულე რომ უნდა იყოს კარგი თამადა. კარგი თამადა. ზედა მურჯი ზღვა კლუბები და ღამის გართობა. ზე ზღვა ლუკიცა კლუბები და გართობა. ეს ყველაფერი გვენატრება ქართულ ქალობას. ენატრება ქართულ ქალობას. ქართულ ქალებს გვენატრება ღამის გართობა. და მერე გვიწევს სახინკლეში დათრობა. ერთი მკვირო დიეტაზე დადგომა. ვარჯიში. ვერ შეგვაბა. დღეს კარჯად გოგოს უნდა თავისუფლება. სოფელი ჯორავს და თანი ფუძდება. შენიშვნას იმის გამიღებთ, ვინამს ვერ გვზარდა. ჩვენ ვერ გვზარდა, ვინამს ვერ გვზარდა. ყურზე თეთრი ნასკები მორჩა აღარ გვინდა. აი დედასა პრინციპი და ჯგუფი პომადა. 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 პრინციპი და ჯგუფი პომადა. მოусმინეთ ამ გოგოებს სიმართლეზე საუბრობენ, ნუ მოусმენთ იმ ბობოლებს შარდეზე რომ საუბრობენ ეთერშია თქვენი შოუ რაღაც კარგი ხდება. პრინციპი და პომადა ერთმანეთს ხვდება. პრინციპული საკითხები პრინციპულად წყდება. ნაროდი რომ ამ დღეშია ცოტა გული მწყდება. ჩვენი ქვეყნის მომავალი ჩვენ ხელში უწყდება. გოგოებო დავერდით და რაღაც მავიწყდება. ეს ისე ვიხუმრე, ჩვენ ყველაფერი წინ გვაქვს. აი დედასა პრინციპი და ჯგუფი პომადა. აი დედასა. ნა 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 პრინციპი და ჯგუფი პომადა. აი დედასა პრინციპი და ჯგუფი პომადა. ნა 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 პრინციპი და ჯგუფი პომადა. აი დედასა პრინციპი და ჯგუფი პომადა. ნა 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 პრინციპი და ჯგუფი პომადა. აი დედასა პრინციპი და ჯგუფი პომადა. პრინციპი და ჯგუფი პომადა. ეს იყო გადაცემა თქვენი შოუ. ჩვენ მომავალ სამშაბათამდე გემშვიდობებით და მადლობთ რომ გვიყურებთ. მე თუ არ მიყურებთ, სალიტას მაინც უყურებთ, კაი გოგოა. Do you remember when I was in LA? When everybody drove a Chevrolet. Whatever happened to the boy next door? The Santa crew cut from the pharmacy store. Do you remember when I was in LA? When everybody drove a Chevrolet.